რომელი მოდა ტოხოსაშვილი. ცხეთამთიანეთის რაიონი, დუშეთის მუნიციპალიტეტი, სოფელი ვაკე. აწარმოებს შემდეგ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას: მოცივსა და დეკას ჩაი, დამბალ ხაჭო, რძის პროდუქტები, ყველი, კარაქი და ერბო, თის ყვავილების თაფლი, სტაფილო, კარტოფილი, ბოლო, მილო, შექმნა სამთო-მექანიზაციის ცენტრი, რომელიც მოწყობილია სამეურნეო საქმიანობას. სონის ჯიშის ცხვარი. მეურნეობა 6-ას ტონაზე გაფრინდა და საკუთრივ მიმდინარეობა. აგრეთვე თანამედროვე ფაციის თანამედროვე მოცინავე ტექნოლოგიებს, კერძოდ წვეთოვან და ინტერნეტის მოწყობა. მიმდინარეობა საკუთარმა ხორბაზე ციდანა ხახლი 50. შემდეგი ფერმერი შოთა გელოვანს შვეიცარიული ტექნოლოგიის გამოყენებით შეისწავლა ყველის ახალი სახეობის ნიშნები და ფორმაციის ნატურალური პროდუქტი.